მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. თქვენი გარემოცვა, მტერი და მოყვარე. გაინტერესებთ ხო? ვისთან ურთიერთობთ? როგორ არიან ეს ადამიანები თქვენს მიმართ განწყობილი? ზოგი კეთილად არის განწყობილი, ზოგი შურს. ზოგი ძალიან იჭრება თქვენს საქმეში და გიფუჭებთ საქმეს. ნახოთ აბა. როგორი ადამიანი, ვინ არიან ესენი? რა ურთიერთობა გაქვთ ამ პიროვნებებთან, რომ იყოთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული? ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. აბა ვნახოთ ახლა, როგორ ხედავს კარტი თქვენს გარემოცვას, თქვენს მოყვარე ადამიანებს და მტრებს და მოყვარეს და შურიან ადამიანებს. ასე შემდეგ, ვინც გიშლით ხელს წარმატებაში, ვინც გიშლით ხელს ბედნიერებაში, ვინც გიშლით ხელს პირად ცხოვრებაში, კარიერის მოზიდვაში, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაში. ვნახოთ აბა, ვინ არიან ეს ადამიანები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აი ნახეთ. ამოვიდა როიტყვიან არაკეთილ მოსურნე ადამიანთან თქვენი ურთიერთობა. ორი ადამიანი, თქვენ და ის. ის არ არის თქვენს მიმართ კარგად განწყობილი. რაღაცა საქმეზე გაქვთ, რაღაცას გაკავშირებთ თქვენ ამ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ. ნახეთ, თქვენს манипуляციას ახდენს ეს ადამიანი. მისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. უჯერებთ, მაგრამ თან იცით რა არის, ცუდი მიმართულებით მიყავხართ თქვენ ამ ადამიანს, ცუდი მიმართულებით, აი თავისი ინტერესებით მიყავხართ, რაღაცა თავისი კურსით. თვითონ რომ აინტერესებს, თვითონ რომ აწყობს, აი იმ გზაზე ყავხართ დაყენებული. შემდეგ ნახოთ აბა, სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ ამ პიროვნებამ. აი ნახეთ, ეს არის დესტრუქციული კარტი, ენერგიების წაგლეჯვა, ენერგიების დაკარგვა, დახარჯვა, გამოფიტვა, ავადმყოფობამდე მისვლა და პრობლემების გაჩენა. ნახოთ აბა, რა პრობლემა შეიძლება გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში. აბა, მის გვერდით რა იქნება? აი ნახეთ, პრობლემა, რომელიც დაკავშირებულია სიყვარულთან. პრობლემა, რომელიც დაკავშირებულია სიყვარულთან, ორგულობასთან, გაუტანლობასთან. ესე იგი, აქედან შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ალბათ თქვენი პარტნიორი, ვისთანაც გაკავშირებთ ეს სასიყვარულო ურთიერთობა. ეს პიროვნება ახდენს თქვენი გრძნობების манипуляციას, თქვენი პიროვნების манипуляციას, თავის ჭკუაზე გატრიალებთ. ნახოთ ახლა ეს პიროვნება თვითონ პიროვნულად როგორია, აბა ნახოთ, როგორია ეს პიროვნება, როგორია. ოთხიანის მონეტები ამოვიდა, აბა ამასთან გვერდით რა იქნება, აბა ნახოთ. ცხრიანის გული ამოვიდა, ცხრიანის თასები. პიროვნება, რომელსაც აინტერესებს მატერიალურ კეთილდღეობა. თქვენგან რაღაცის მიღება უნდა, ან იღებს. აი ძალიან ისეთი დიპლომატიური გზით, ძალიან დიდი ეშმაკობით, ძალიან დიდი მოხერხებულობით. თან თქვენს манипуляციას ახდენს, თან სარგებელს ნახულობს თქვენგან ეს პიროვნება. და ნახოთ თქვენი ერთგულება ამ პიროვნების მიმართ. თქვენი ერთგულება ამ პიროვნების მიმართ არის უზადო და ძალიან დიდი. თქვენ კიდე ბოლომდე არ იცით, ვინ არის ეს პიროვნება. და ამ პიროვნების ერთგულება თქვენს მიმართ, ნახოთ აბა, ამ პიროვნების ერთგულება თქვენს მიმართ არის მოღალატეობრივი, როგორც ხედავთ, ამოვიდა ყავის არკანი, ანუ ხმლები. Ну, ამ შემთხვევაში ქალბატონია. ესე იგი, მე აქ არ ვამბობ ეს გაშლა ქალის არის თუ მამაკაცის, რომელიც მიიღებს თავის თავზე მისია. შეიძლება ქალების იყოს, შეიძლება მამაკაცების იყოს, ვიღაცაზე რეზონირდება. ეს არის საჯარო გაშლა,
საჯარო გაშლა. ყველაზე, რა თქმა უნდა, არ რეზონირდება, ვინც ახლა მისმენთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეუძლებელი რომ ეს ერთი ინფორმაცია ყველაზე რეზონირდეს, ამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. შემდეგ, რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ ურთიერთობამ, ამ პიროვნებასთან? ეს ამოვიდა ტუზის მონეტები, რაც დაკავშირებულა ფინანსებთან, დაბა ფინანსებთან დაკავშირებით რა ამოდის. ვალეტის მონეტები, კი ბატონო, დაბა კიდევ შევკრათ ინფორმაცია. სამი არკანი მონეტებთან, ანუ ფინანსებთან დაკავშირებული საუბარი, შეხვედრა პიროვნებასთან, ვიღაცა ადამიანი, ვიღაც მამაკაცი ფიგურირებს კიდევ აი ამ ფინანსურ საკითხებში, აი ამ კარიერაში, ამ საქმიანობაში, თქვენ საქმიანობაში. შეხვედრა და რაღაც იცით როგორი, არასასიამოვნო, არასასურველი საუბარი აი ამ საქმიანობაზე. ან ამ საქმიანობაზე და აი ეს ქალბატონი და აი ეს მამაკაცი თითქოს რაღაც ერთმანეთთან კავშირში არიან. თქვენს წინააღმდეგ. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც ხუთიანის ხმლები. ეს არის პირდაპირ წაგლეჯვა. პირდაპირ წაგლეჯვა. ეს შეიძლება იყოს ფინანსური გადინება, ეს შეიძლება იყოს რაღაც დესტრუქციული რაღაც ისეთი სიტუაცია, ენერგიების ხარჯვა და მიტაცება, ენერგოვამპირული ენერგიების მიტაცება თქვენგან, თქვენი დასუსტება აი კონკრეტული ადამიანების მხრიდან. აი აქ ძალიან ფრთხილად იყავით. ესე იგი, ქალბატონი გამოიკვეთა და კიდევ თქვენი პარტნიორი შეიძლება მამაკაცი. ეს მამაკაცი იმდენად არ არის უარყოფითი, როგორც აი ეს ქალბატონი უფრო. ეს ქალბატონი ძალიან კლიმატს ცვლის თქვენს ცხოვრებაში უარყოფითად, როგორც თვითონ უნდა აი ისე. კარგით, ეხლა ვნახოთ ჩვენ თქვენი მოკეთეები. ვისაც უნდა თქვენი სიკეთე, აბა ნახოთ. ვის უნდა თქვენი სიკეთე? ესე იგი, ვის არ უნდა თქვენი სიკეთე, ეს გავარკვიეთ, ეს არის ქალბატონი. და კიდევ ამოვიდა ფინანსებთან დაკავშირებით ერთი ახალგაზრდა მამაკაცი. და ნახოთ ახლა თქვენი მოკეთე ცხოვრებაში, ვინ გიდგათ გვერდით, ვისაც თქვენი კეთილდღეობა სურს. აბა ნახოთ თქვენი მოკეთე. ტუზის მონეტებთან დაკავშირებით ძალიან ესეთი ჩვევა მაქვს, რომ ავჩეხავ დასტას, ბოლოდან ვიღებ სულ არკანებს. აი ნახეთ ხო, ხედავთ, აი კარგად ავჩეხე, კარგად და ვიღებ ხოლმე აი აქედან, ბოლოდან, შუიდან კი არა, აქედან. ესე იგი, ნახეთ თქვენი მოკეთე, აქ ამოვიდა თქვენი მოკეთეები. პაჟის მონეტების პაჟი ამოვიდა, რომელიც ეს არის პიროვნება, რომელიც გაგვირდებათ დიდი ინტერესით. გაქვთ შეხვედრა, უფრო სწორად რაღაცა საერთო გზა ამ პიროვნებასთან ერთად. ეს გზა იქნება შუადღის გზა. კეთილად არის განწყობილი ეს პიროვნება თქვენს მიმართ. და მინდა გითხრათ, რომ რაღაცას ფიქრობთ თქვენ ამ პიროვნებაზე, კონდეთ თუ არა ურთიერთობა, რაღაცა გეეჭვებათ. ნურაფრის ნუ გეეჭვებათ ეს პიროვნება, ვნახოთ აბა როგორი იქნება თქვენს მიმართ. აი ნახეთ როგორია თქვენს მიმართ. რომანტიული ურთიერთობა, რომანტიული შეხვედრა. გრძნობები გამოიკვეთა თქვენს მიმართ ამ პიროვნების მხრიდან. შეხვედრა და მღელვარი საუბარი ამ პიროვნებასთან. მოდით ახლა ვნახოთ აბა ლენორმანს შევეკითხოთ, უფრო რაღაც ცხოვრებისეულია ლენორმანი. და აბა ვნახოთ, ვკითხოთ თქვენი მოკეთეები, მოკეთე ადამიანები, შურიანი ადამიანები, ვის რა უნდა თქვენგან, აბა ვნახოთ. ვის რა უნდა თქვენგან, ვინ რას გერჩით, აბა ვნახოთ. ვის შურს, ვინ ხელს გიშლით, ვის უყვარხართ, ვინ გიდგათ გვერდით,
აბა შევხედოთ, ვნახოთ. ერთი. ორი. რაღაც ტკივნეული წარსული მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი ცხოვრება, ახალი წარმატებული ნაბიჯები და თქვენს ხელთ არის რაღაცა გასაღები, რომელიც უნდა მოარგოთ რაღაცა სიტუაციას და მის მიღმა არის დიდი წარმატება და დიდი ბედნიერება. ნახეთ. ნახეთ აგელოდებათ სიტუაცია, რომელიც ძალიან კარგი და ტკბილი იქნება თქვენთვის ბედნიერების მომტანი. აი ნახეთ. ქორწილის ნუ ტოლი ბედნიერება. ოჯახის შექმნის რაღაც დიდი ბედნიერება. ნახეთ. აი ამოვიდა ძალიან ისეთი პიროვნება, სერიოზული მამაკაცი. კარგი ფინანსური მდგომარეობით შეგიძლიათ ენდოთ ამ პიროვნებას, ის არ მოგატყუებთ. და სხვათა შორის ამოვიდა აი ამის გვერდით, ნახეთ. აი ეს ორი არკანი ერთად ამოვიდა, აი ესე. ესე ამოვიდა, შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ, შეინახოთ, ძალიან ძვირფასი პროგრამაა. ამ ორი არკანით შემდგარი ეს პროგრამა. დაოჯახება ფაქტიურად, დაოჯახების ტოლფასია ეს ინფორმაცია. და ნახოთ ახალ თქვენს გარემოცვაში როგორი ადამიანები არიან. კი ბატონო, ეს პიროვნება ამოვიდა, ერთგული პიროვნება ვიღაც. ერთგული პიროვნება. აქვე ჩანს და წეღანაც გამოჩნდა ეს შავგვრემანი ქალბატონი, რომელიც შურით არის თქვენს მიმართ განწყობილი. თქვენს მიმართ და ის ცდილობს ყველანაირად, რომ გაგიპუჭოთ საქმე, ფრთხილად იყავით შავგვრემან ქალბატონთან. თქვენი ოცნებები ბედნიერებასთან დაკავშირებით. თქვენი ოცნება ბედნიერებასთან დაკავშირებით და ეს ბედნიერება როგორ იქნება, იცით, ძალიან სწრაფად მოვარდება რაღაცა ეს ბედნიერება და ამ ბედნიერებას დასჭირდება განვითარება. გესმით? თქვენ უნდა იყოთ მზად, რომ აი ასეთი ბედნიერება მიიღოთ. და ეს ბედნიერება ნახეთ დაკავშირებულია რასთან? ფუძესთან, სახლთან, ოჯახთან. ეს მოიაზრება ეს არკანი ოჯახთან, ფუძესთან. უძრავ ქონებასთან, ძალიან ძლიერი არკანია. და ეს პიროვნება კიდევ ვინ არის? პიროვნება, რომელიც გვერდში გიდგათ. Ну, შემდგარი პიროვნება, რომელიც არიტყუება, იცის გრძნობა თავისი, გარკვეულია თავის გრძნობებში. შემდეგ ხო ზოგადად კარგი ინფორმაცია თქვენთვის და ეხლა ამოვიღებ მე რამდენიმე არკანს კარტიდან. სიტუაცია, რაშიც იმყოფებით, სადაც იმყოფებით. როგორი გარემოცვა იქნება იქ ადამიანების და როგორი ადამიანები იქნებიან თქვენს ირგვლივ. სიტუაცია, რომელშიც აღმოჩნდებით. როგორი გარემოცვა გეყოლებათ ადამიანების, აბა ნახოთ. რატოდ გეხართ შიშით? რაღაც შიშით და ღელვით დგეხართ და გაქვთ სურვილი, რომ აი ერთი სული გაქვთ, როდის განთავისუფლებით ამ სიტუაციიდან.
ეს თქვენთვის ძალიან არასასიამოვნო სიტუაცია იქნება. აი, რასაც ელოდებით სულ ახლო მომავალში. განთავისუფლება ამ სიტუაციიდან დღის გზაზე. დღის გზაზე, აი აქ ჩანს თქვენი აი შვებით ამოსუნ თქვა. ნახეთ, დიდი სიხარული. ეს შეიძლება იყოს სასამართლო პროცესი, შეიძლება იყოს გამოცდა, შეიძლება იყოს გასაუბრება. Ну, ай рагаца гакут гадаса, гадасатани. Рагаца гакут гасавлели, рагаца გამოცდასავით, იცით? რომელზეც ძალიან ღელავთ. ექვსიანის კვერთხები და აი ეს, ექვსიანის კვერთხები და სამიანის თასები. გამარჯვებული გამოდიხარ თქვენ რაღაცა სიტუაციიდან, რაღაცა ძალიან ისეთი უარყოფითი გარემოცვიდან, ადამიანების უარყოფითი გარემოცვიდან. აი ნახეთ. აი ასე, ასეთი გამარჯვებული გამოდიხართ. ნახეთ, ტუზის გული, სამიანი გული, აი ეს ზეიმი, ფაქტიურად ზეიმის ტოლფასი არკანია. ექვსიანის კვერთხები. ეს არის ექვსიანის კვერთხები. ეს არის ენერგია. ენერგია თავის დაღწევის აი ამ სიტუაციიდან. შემდეგ ეს ტუზის გული. ნახეთ, ოთხიანის გული, გაწონასწორებულობა და ჰარმონიზირება. ექვსიანის გული, დღის გზა. დღისით, ზისით რაღაც სასიამოვნო ამბავი იქნება. თავის დაღწევა იქნება რაღაც უარყოფითი სიტუაციიდან. უარყოფითი სიტუაციიდან. გინდათ გაჩვენოთ ეს უარყოფითი სიტუაცია? ნახეთ, როგორია. აი. ნახეთ სიტუაცია, სადაც ლამის აი სუნთქვა არ შეგიძლიათ, ისეთია. ნერვიულობა. აი რაღაც გამოცდაზე რომ გავსულვართ ხოლმე და მუცელი რომ გვიჭრიჭინებს, აი რაღაც აი ესეთი. სულ შავშავი არკანები. სიტუაცია, რომელიც ახლა მომავალში გელოდებათ. აღწევთ თავს ამ სიტუაციას ძალიან კარგად, ძალიან მშვიდობიანად და ძალიან გამარჯვებულად. და აი ეს არის ეს. აი ეს არკანებია, ეს პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეგიძლიათ გადაუღოთ სურათი, ბევრმა არ იცის დასკრინვა. როგორ ასინიშნავს, ეს არის სურათის გადაღება. სურათი გადაუღეთ ამას. აი ნახეთ, ერთი წამით. აი ეს. აი გადაუღეთ სურათი, შეინახეთ მობილურში. ეს იქნება პროგრამა თქვენთვის. რომ აი ამ სიტუაციიდან გამოსვლის პროგრამა გესმით. აი თავისუფლად იმოქმედებთ უკვე, აღარ შეგეშინდებათ, აღარ ინერვიულებთ. დარწმუნებული იქნებით, რომ თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, რომელზედაც ძალიან ღელავთ. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: თქვენი გარემოცვა, მტერი და მოყარე. და ბოლოს გავარკვიეთ აღნიშნულ სიტუაციაში, როგორი ადამიანების გარემოცვაში იმყოფებით და როგორ გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან. გვაგობთ რომ მიყურეთ ჩემო კარგებო, რომ ისმინეთ, მადლობა თქვენ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხვდეთ აი ესეთი საჯარო ვიდეო გაშლები. საჯარო ვიდეო გაშლები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთ არის ჩამოთვლილი აპლიკაციები და მითითებულია ჩემი ტელეფონის ნომერიც: 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო კარტი, რომელსაც ინებებთ ლენორმანი, ოშოძენ ტარო, ტარო რაიდერი, ჩვეულებრივი კარტი თუ რა ვიცი, რომელიც გნებათ. გავშალოთ, ვნახოთ
თქვენს მიერ შემოთავაზებულ თემაზე რა პასუხი იქნება. Აგრეთვე თქვენსავე დასმულ შეკითხვებზე რა პასუხები წამოვატაროთ ან თქვენ ამ ინფორმაციებით ინდივიდუალურად თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, უკვე გაცოდინებად. ამა თუ იმ პიროვნებას ენდოთ თუ არ ენდოთ, ესეც გეცოდინებად. ვინაიდან ტარო ჩვენ გვაფრთხილებს და შესაბამისად ჩვენ ვიქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რომ არ მოვტყუდეთ. აი ესე გვეხმარება ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შაბათში.